არჩევნებამდე 2 თვე რჩება და ჯერ ისევ უცნობია ვინ იქნება ლელო ძლიერი საქართველოს და გიორგი გახარიას პოლიტიკური პარტიის მერობის საერთო კანდიდატი. სექტემბრამდე არის ვადა კანდიდატების წარდგენის, მერობის კანდიდატების, საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატების წარდგენის ვადას არ გადავაცილებთ. მანამდე გაიგებთ ვინ იქნება. ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ არის. საერთო კანდიდატი გეყოლება ჩვენ და გახარიას პოლიტიკურ ჯგუფს. ეს არის ფაქტი. ვინ იქნება ჯერ გადაწყვეტილი არ არის. რამდენიმე კანდიდატზეა განხილვა ხვაბა რა. თქვენ ხართ მათ შორის? რა მნიშვნელობა აქვს? გაიგებთ 4 სექტემბერს. გახარიას პარტია არის თუ არა წინააღმდეგი თქვენი კანდიდატურის? არ წარმოადგენა რა. გიორგი შარაშიძე არის ჩვენი გუნდის წევრი. პარტიის დაარსების დღიდან მას აქვს შესანიშნავი გამოცდილება როგორც მენეჯერული, ისე პოლიტიკური საქმიანობის, ის თბილისის მუნიციპალიტეტში საკრებულოს წევრია 4 წლის ვადით. გიორგის აქვს ბრწყინვალე განათლება, ის არის კომპეტენტური, მაღალი პროფესიონალი და ნამდვილად ესეთი ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად ერკვევა თბილისის მოსახლეობის პრობლემებში, იქნება ნამდვილად ძალიან დიდი წარმატება ამ ქალაქის მომავლისთვის. ჩვენ ამობლევთ ესეთი ტიპის შემოსევების გაკეთებას, იმიტომ რომ ზოგადად ეს პროცესი არის არალეგიტიმური, სპეცოპერაცია ტარდება და სპეცოპერაციაში უსრა როლი იქნება თუნდაც ეგრეთ წოდებული მთავრობის, ეგრეთ წოდებული ოპოზიციის მხრიდან ამას არავითარი მნიშვნელობა ჩვენთვის არ გააჩნია, ამიტომ არც კანდიდატებზე საუბარს და არც ამ კანონურ პროცესზე ჩვენ ამბობთ არ ვაპირებთ მთელი ამ თვეების მანძილზე. ვერც ერთი კანდიდატი კონკურენტუნარიანი ვერ იქნება. ვერც თვითონ გახარია ვერ იქნება კონკურენტუნარიანი, იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა დაინახა მისი პოლიტიკური სიმამაცე. გაურბის გამოძიება, სადღაც წავიდა ვითომ დროებით 1-2 დღით თავის პოლიტიკური მიზნების მოსაწესრიგებლად და ჩარჩა იქ და არ უნდა უპასუხოს პროკურატურის შეკითხვებს. შეეშინდა საგამოძიებო კომისიისას თუ რა იყო არ ვიცი, იქიდან ჩაგვერთო ვითომ ესეთი ტიპის ადამიანები, რომლებიც ამას გაურბიან, რა შეიძლება ახლა ქართული ხალხი მისგან ელოდოს. საქართველოს პრემიერი თურქმენეთში, ქალაქ ავაზაში, გაიროს კონფერენციაში მონაწილეობს. უპირატესობა აქცია რეგიონალური დაკავშირებადობისა და გლობალური ვაჭრობის განვითარებისთვის. ევროპის, აზიის და ახლო აღმოსავლეთის გაჯვარენზე მდებარე საქართველო ისტორიულად წარმოადგენდა ბუნებრივ კარიბჭეს აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის. დღეს ჩვენ განსაკუთრებული სიამაყით ვემსახურებით ზღვაზე გასასვლელის არ მქონე 8 ქვეყანას გლობალური სავაჭრო მარშრუტებზე წვდომის მოსაპოვებლად, რაც დაკავშირებადობას, საიმედოობას და ახალი შესაძლებლობის სთავაზობს მათ. ჩვენი სტრატეგიული მდებარეობა ევროპისა და აზიის გაჯვარენზე იმ სატრანზიტო დერეფნად გვაქვს, რომელიც აკავშირებს კონტინენტებს, ბაზრებს. ევროპული ბიზნესისთვის საქართველოს ყველაზე მოკლე სახმელეთო მარშრუტს წარმოადგენს არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიისკენ, არამედ ცენტრალური აზიისა და უფრო ფართო აღმოსავლური ბაზრებისკენ. და პირიქით, ჩვენი აღმოსავლელი სახმელეთო მეზობელი ქვეყნებისთვის საქართველოს გეოგრაფიულად და ეკონომიკურად ევროპის კარიბჭეა. თუმცა, მხოლოდ კარიბჭეობა საკმარისი არ არის, საჭირო რომ ეს კარიბჭე ეფექტიანი იყოს. სატრანზიტო ოპერაციების ეფექტურობა მოითხოვს გააზრებულ პოლიტიკურ არჩევანს, სტრატეგიულ ინვესტიციებს და მომსახურების მაღალი ხარისხისადმი ერთგულებას. სწორედ ამ გზას ადგას საქართველოს უკვე 10 წელზე მეტია და შედეგებიც ამას ადასტურებს. ჩვენი ძალისხმევა უკვე აღიარებულია საერთაშორისო დონეზე მსოფლიო ბანკის ბიზნესისთვის სრული მზაობის მქონე ქვეყნების ახალ შეფასების თანახმად საქართველოს მსოფლიოს წამყვან ქვეყნებს შორის არის მოიაზრება 2024 წლიდან სინგაპურსა და ესტონეთთან ერთად. ჩვენთვის ამაყვა რომ გლობალურ ლიდერებად მიგვიჩნევენ რეგულირების ხარისხით, საჯარო სერვისებით, ეფექტიანობით და ოპერატიულობის ნიშნით. მსოფლიოში მესამე ადგილზე ვართ ყველაზე დაბალი საგადასახადო ტვირთის მქონე ქვეყნების ჩამონათვალში 9.9%-იანი განაკვეთით. გარდა ამისა, საქართველოს კვლავ პირველ ადგილზე აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნებს შორის სამართლის უზენაესობის ინდექსში. ჩვენ შევქმნით ბიზნეს გარემო, რომელიც თავისუფალია კორუფციისგან, ტექნოლოგიურად განვითარებულია და საიმედოა კორპორატიული მართვის თვალსაზრისით. მრავალფუნქციურ და მრავალმიმართულებიან ხაბად ქცევის ჩვენეული ხედვა მხარდაჭერილია მასშტაბური ინფრასტრუქტურული
პროექტებით, რომლებიც განაპირობებენ ჩვენი ქვეყნის დაკავშირებადობის უნარისდას, მათ შორის აღმოსავლეთ დასავლეთის სქარსული მაგისტრალი, ბაქო-თბილისის ხარსის რკინიგზა, ანაკლის ღრმაწყვოვანი პორტი და მშრალი პორტები. ეს ყველაფერი აძლევს საქართველოს სტრატეგიულ როლს აზიის და ევროპას შორის მდებარე შუა დერეფანში. ეს ინფრასტრუქტურა არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელ რეგიონს მოუტანს სარგებელს, რათა გაიხსნას ბაზრები, შემცირდეს სატრანზიტო ხარჯები და ჩვენი ეკონომიკური ინტეგრაცია მოხდეს გლობალურ სისტემებში. კარგად ვიცით, რომ მხოლოდ ინფრასტრუქტურა საკმარისი არა და კაპიტალის და ინვესტიციებზე წვდომა გადამწყვეტი მნიშვნელობისა ამ ამბიციების გასამყარებლად და გასაფართოებლად. სწორედ ამიტომ შევქმნით მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ღიად და ინვესტირებისადმი კეთილგანწყობილი გარემო. საქართველოს გახდა საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საიმედო და შედეგიანი პარტნიორი, სულ უფრო მეტ აღიარებას მოიპოვებს როგორც განსაკუთრებული მიბრძოლი ქვეყანა ბიზნესთვის დაწყებული ფინანსებით, ვაჭრობით, დასრულებული ლოჯისტიკით, ინვესტიციებით და ინოვაციებით. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები ამჟამად 2.2 მილიარდიან სამხარო ბაზარზე გვაქვს. საქართველოს ერთადერთი ქვეყანაა რეგიონში, რომელსაც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები აქვს როგორც ევროკავშირთან, ისე ჩინეთთან. ასევე პრეფერენციული წვდომა გვაქვს ისეთ ბაზრებზე, როგორიცაა შეერთებული შტატები, კანადა, იაპონია და მოლაპარაკებებს ვასრულებთ ინდოეთთან. ეს სავაჭრო შეთანხმებები მრავალნაირ ეფექტს ქმნის, რადგან ზღვაზე გასასვლელის არ მქონე ქვეყნები საქართველოს სატრანზიტო დერეფნის გამოყენებით ირიბად ახორციელებენ წვდომას დიდ სამომხმარებლო ბაზრებზე, სადაც რთული ორმხრივი მოლაპარაკებების წარმოება დასჭირდებოდა სხვა შემთხვევაში. საქართველოს ხედვა არის ნათელი, არ ვცდილობთ მხოლოდ ჰაბი გავხდეთ. ჩვენი მიზანია ვიყოთ მრავალფუნქციური, მრავალმიმართულებიანი ჰაბი, კონტინენტების, ბაზრების, ერების და იდეების დასაკავშირებელი ჰაბი, რომელიც დამატებით ღირებულებას წარმოადგენს მიწოდების ჯაჭვის ყველა ეტაპზე. ეს გულისხმობს შესაძლებლობების განვითარებას სასაწყობო მეურნეობებში, გადამამუშავებელ საწარმოებში, ამწყობ სამქმროებსა და რეალიზაციის ქსელში, რაც საქართველოს უბრალო სატრანზიტო ქვეყნიდან აქცევს რეგიონალური ღირებულებათა ჯაჭვის განუყოფელ ნაწილად. ეს მიდგომა ქმნის სამუშაო ადგილებს ჩვენს ქვეყანაში და უზრუნველყოფს ხელშესახებ სარგებელს ზღვაზე გასასვლელის არ მქონე ქვეყნებისთვის. ეს არის ურთიერთმომგებიანი მოდელი, სადაც ეფექტიანობის ზრდა სარგებელს აძლევს რეგიონის ყველა მონაწილეს. ჩვენ არა მხოლოდ საკუთარ თავზე ვფიქრობთ, ჩვენ არ ვართ მხოლოდ მომხმარებლები, ჩვენ ვართ გლობალური ეკონომიკური ციკლის აქტიური მონაწილე. ჩვენი სტრატეგიული მიდგომა სატრანზიტო და სავაჭრო სფეროში ფრის მდგრად და პროგნოზირებად გარემოს არა მარტო საქართველოსთვის, არამედ ფართო რეგიონისთვის. როდესაც ზღვაზე გასასვლელის არ მქონე ქვეყნები საიმედო და ეფექტიან წვდომას იღებენ გლობალურ ბაზრებზე საქართველოს სატრანზიტო დერეფნის საშუალებით, ეს ამაღლებს რეგიონალურ სტაბილურობას, ხელს უწყობს ეკონომიკურ განვითარებას და აფართოვებს მიწოდების ჯაჭვის გლობალურ მდგრადობას. ეს არის ჩვენი წვლილი საერთაშორისო საზოგადოების განვითარებაში, ეს არის ვალდებულება ვიყოთ იმ გამოწვევების დაძლევის საშუალება, რაც ზღვაზე გასასვლელის არ მქონე ქვეყნებს ეჭდებიან. დასასრულს გიდასტურებთ საქართველოს ურყევერდგულებას ვიყოთ პარტნიორი, შესაძლებლობა და საშუალება ზღვაზე გასასვლელის არ მქონე განვითარებადი ქვეყნებისთვის. პარტნიორებს მოუწოდეთ თანამშრომლობის გაღრმავებისკენ, კავშირების გაფართოებისკენ და საერთო გეოგრაფიული გამოწვევების გარდაქმნისკენ რეგიონალური კეთილდღეობის ლოკომოტივებად. დიდი მადლობა. მამუკა ხაზარაძის ოჯახის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების, გერმანიის ელჩისთვის, იჯარით გაცემაზე და საგადასახადო ვალდებულებების შესრულების საკითხზე შემოსავლების სამსახურმა მოკვლევა დაიწყო. მოიკითხეთ ქართულ ოცნებაში. აი ეგრეთ გავართ თაღლითობის ადგილას. აქ უნდა იდგეს ახლა და გუგუნებდეს ნაგვის გადამამუშავებელი ქარხანა. და თქვენ კიდე რაღაც ხაზარაძის და გერმანიის ელჩის რაღაც ხელშეკრულებას ეძებთ, რომელიც ძალიან მარტივია. კითხარით. აფერი არ დარღვეულა, ყველაფერი არის გადასარევად. ამ საკითხის ტექნიკურ დეტალებში ნამდვილად ვერ შევალ, ეს ხაზარაძის კომპეტენციაა, თუმცა მე პირადად როგორც ამ ქვეყნის ერთ რიგით მოქალაქე ძალიან მაინტერესებს, რატომ არის კონკრეტულად ხაზარაძესთან მიმართებაში ესეთი შერჩევითი სამართალი იმ პერიოდში, როდესაც მისი ფიგურა პოლიტიკურად აქტუალურია და რატომ არ არის ესეთი მსგავსი ტიპის გამოძიება მაგალითად ისეთ ბიზნესმენებთან მიმართებაში, როგორც არის თქვა რიჟა და ასე შემდეგ. ვინ ვისგან იყიდა ფინა და ვინ გადასახადი ან გადაიხადა, ვერ გადაიხადა, ვერ გათვალა ამ კონტრაქტში რაღაც არ ჩაწერა ახლა სულ ელჩი თან დაკავშირებული პროცესი იყოს ეს რა თქმა უნდა მithumetes იმეჩთან რომელიც მიმართაც არსებობს კამპანია უბრალოდ ან
თლიანი ასე ვთქვათ ხოცური კამპანია, რომელსაც ზონდერიც მიუგზავნეს, არ ვიცი, აგინებენ ამ ადამიანს პირდაპირ ეთერში ყოველგვარი დიპლომატიური ეტიკეტის და მათ შორის ქართული ტრადიციების საწინააღმდეგოდ ხა ამ საკითხზე ხა მუდმივად საუბარი ამერიკის მანდოზე მე ნამდვილად მიშნე ადეკვატური. ეს ადამიანი ბიზნესმენებს ხოლოს მაშინ, როდესაც მას აქვს სასათბურე პირობები შექმნილი ხელისუფლების მხრიდან და ასე აქვს როგორც ჩანს აწყობილი მთლიანად ასე ვთქვათ მისი ბიზნესი და ასე იშოვა ფული, სასათბურე პირობები ხელისუფლების მხრიდან როცა ქონდა, როგორც კი ის რაღაც ხედავთ ელემენტარულ საკითხებზე, საკუთარი ბიზნესის გაქირავების საკითხსაც კი ვერ აწესრიგებს ნორმალურად სამართლებრივად თუ ფინანსურად და ხედავთ რომ გადასახადებს მალავდა ამ საკითხშიც კი. იმ მომენტში, როდესაც ელჩი ფიშერი გერმანიის სახელით დებდა ხელშეკრულებას მამუკა ხაზარაძესთან 2022 წლის შემოდგომაზე. მამუკა ხაზარაძე იყო უკვე მსჯავრდებული თაღლითობაზე და მას ჰქონდა უკვე პარლამენტის მანდატი დახეული და დატოვებული. ანუ ეს იყო თაღლითი რადიკალი პოლიტიკოსი. ყველანაირი განსაზღვრებით ამ ადამიანთან ხელშეკრულების დადებისგან თავი უნდა შეეკავებინა ელჩს. ან ეს განზრახ გააკეთა ელჩმა, იცოდა რა არასანდო ადამიანთან დებდა ხელშეკრულებას, ან იმდენად დაუდევარი არის, რომ თავისი დაუდევრობით გერმანიის სახელმწიფო გახვია ამ გადასახადების დამალვის სკანდალში. ამ ხელშეკრულებით, რომელიც არის. გარდა ამისა, დღეს გაირკვა ასევე, რომ ქონების დეკლარაციაში საჯარო მოხელეების თუ თანამდებობის პირთა ქონების დეკლარაცია, რომელიც ხაზარაძემ ახლა იანვარში შეავსო, მას არ აქვს მითითებული შემოსავალი ამ გაქირავებული ქონებისგან, არ აქვს მითითებული არც ხელშეკრულება, ანუ ესეც აჩვენებს კიდე ერთ ტყუილს, რომელიც მან ჩაიდინა.